გამომგონებელმა სან ფრანცისკოდან შექმნა უნიკალური ელექტროსერფინგის დაფა, რომელიც წყალზე შეუხებლად დაცურავს. ამ ეფექტის გამო მას მფრინავ ხალიჩასაც კი უწოდებენ. ინოვაციური სერფინგის დაფა Jet Foiler ლივლივებს წყლის ზედაპირზე და დისტანციური მართვის პულტით იმართება. როგორც მისი შემქმნელი ამბობს, თქვენ შეგიძლიათ პულტით აკონტროლოთ მისი სიჩქარე და მოძრაობის მიმართულება. ელექტროდაფა თითქმის არ გამოსცემს არანაირ ხმას და არ ტოვებს წყალს. მოწყობილობა აერთიანებს ელექტროძრავს და წყალქვეშა ფრთას, რაც საბოლოო ჯამში თანამედროვე ელექტროსერფინგის დაფა ტრანსფორმირდება. როგორც იდეის ავტორი ამბობს, დაფა არის მსუბუქი, თუმცა ამავდროულად გამძლე. რაც მთავარია, ის არ მოიხმარს დიდი რაოდენობის ელექტროენერგიას და გარემოსთვის უსაფრთხოა.